მულტიმედია რეპორტიორის პროგრამა არის პროგრამა, სადაც გაერთიანებულია ყველაფერი, რაც ეხება ჟურნალისტიკას. პროგრამა შემუშავებულია საერთაშორისო გამოცდილებისა და ადგილობრივი ბაზრის გათვალისწინებით. კოლეჯი აღჭურვილია თანამედროვე მატერიალურ-ტექნიკური ბაზით. სტუდენტებს დახვდებათ სიმულაციური სამაუწყებლო სტუდიები, სამონტაჟო ოთახები, ასევე მათ საშუალება ექნებათ გამოიყენონ ვიდეო და ფოტო აპარატურა. ტექნიკა, ტერმინოლოგია თუნდაც, რომელსაც მედიაში იყენებენ ხოლმე, ან რადიოში, ან ბეჭდურ მედიაში, ან ონლაინ მედიაში, სულ ერთია. როდესაც ჩვენი კურსდამთავრებული მივა სამუშაოდ ტელევიზიაში, კარგი, სტაჟირებაზე ტელევიზიაში, რადგან ძირითადად ამით იწყება ხოლმე, მისთვის არ იქნება არაფერი უცხო, მიდიხარ სამუშაოდ უკვე ცოდნით შეიარაღებული. პროგრამა აგებულია პრაქტიკული მოდულებისგან. ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, ექსტრაკურიკულური აქტივობები და სტუდენტები ჩართულები იქნებიან ამ პროექტებში. ამასთანავე კოლეჯში ფუნქციონირებს სტუდენტური კლუბი პარაშუტი. სტუდენტებს საშუალება ეძლევათ თავად აირჩიონ თემები, რომლის მიხედვითაც შემდეგ მოამზადებენ სიუჟეტებს. გარდა ამისა, გვაქვს სხვა პროექტები, რომლის ფარგლებშიც ჟურნალისტები, აი ხო ხედავთ, ჟურნალისტები ვთქვი, სტუდენტები მუშაობენ როგორც სრულფასოვანი ჟურნალისტები, აბსოლუტურად დაწყებული დაგეგმვიდან დასრულებული საბოლოო პროდუქტის შეკვრით, ასე ვთქვათ, და შესაბამისად ეს არის ფასდაუდებელი გამოცდილება. ორი წლის მანძილზე სტუდენტები ქმნიან ეგრეთ წოდებულ პორტფოლიოს, რომელიც გამოადგებათ მომავალში დამსაქმებელთათვის საკუთარი უნარების საჩვენებლად. სწავლის დასრულების შემდეგ სტუდენტები მიიღებენ კვალიფიკაციას, უმაღლეს პროფესიულ კვალიფიკაციას მულტიმედია რეპორტიორობაში. სწავლის ხანგრძლივობა გახლავთ ორი წელი. ჩვენი კურსდამთავრებულები იღებენ საერთაშორისო სტანდარტებით აღიარებულ დიპლომს, რომლითაც არა მხოლოდ საქართველოში დასაქმდებით დაუბრკოლებლად, არამედ ევროკავშირის წევრ ქვეყნებშიც აღიარებულია ჩვენი დიპლომი და შესაბამისად გზა გაქვთ ხსნილი. ველოდებით, ჩვენი გუნდი მზად არის გაგიზიაროთ ცოდნა და გამოცდილება.